დღემდე უცნობი წარწერები ისტორიული ტაო-კლარჯეთიდან ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის სამეცნიერო ექსპედიციამ თბილისში უძველესი ქართული ძეგლების წარწერების პალეოგრაფიის ასლები ჩამოიტანა. წარწერები ისტორიული ტაოდან საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა, ნახეთ რეპორტაჟი. ამ წარწერაში ყველაზე მთავარი ნაწილი არის ეს ნაწილი, სადაც იხსენიება დაფანჩულეთი. ეს ექსპედიციის ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენაა. თაბაშირზე შესრულებული ნუსხური დამწერლობა კლარჯეთში მცხოვრებ ფეოდალზე გვიყვება. ექსპედიციის წევრებმა წარწერას 4-თა ეკლესიაში მიაკვლეს. გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებიდან ჩვენ ვიცით გაბრიელ დაფანჩული, რომელიც კლარჯელი ფეოდალი არის და ყველანაირად ეხმარება და მხარში უდგას გრიგოლ ხანძთელს. და მის შესახებ ამ გვარის შესახებ სხვა ისეთი ცნობები ჩვენ არ გაგვაცნია, ძალიან მწირი ცნობები არის. იყო ცნობა, რომ ისინი შემდეგ კლარჯეთიდან ტაოში გადადიან და იქ მოღვაწეობენ და კიდე ერთხელ დადასტურდა სწორედ მათი გვარის არსებობა. ისტორიულ ტაო-კლარჯეთში ჩატარებული ექსპედიციის შედეგად მკვლევარებმა რამდენიმე ქართული წარწერის ზუსტი პალეოგრაფიული ასლი ჩამოიტანეს. გარდა დღემდე უცნობი წარწერებისა, სამეცნიერო ლიტერატურაში კარგად ნაცნობი წარწერების ასლებიც გაკეთდა, რაც მეცნიერებს და მკვლევარებს მათ შესწავლის საშუალებას მისცემს. ახალი მიგნება, ახალი ნიმუში არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ხარის ისტორიისთვის, ჩვენი კულტურისთვის და თითოეული ძეგლის ისტორიისთვის. საბედნიეროდ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ამჟამინდელ ექსპედიციას ჰქონდა პატივი, რომ გამოევლინა ახალი რამდენიმე უცნობი წარწერა. ქრისტე, ერისთავ აბულასან. ექსპედიციის ერთ-ერთი გამორჩეული მონაპოვარი ერისთავ აბულასანის წარწერა, რომელიც ცენტრის თანამშრომლებმა 2005 წელს გამოავლინეს, თუმცა მისი პალეოგრაფიული ასლის გაკეთება მხოლოდ ამჯერად შეძლეს. მოგეხსენებათ, რომ ჭოროხი იბორება კაშხლების მშენებლობის გამო და 4-თა ეკლესიის გარშემო კლიმატი ძალიან მალე შეიცვლება ალბათ. წარწერები, ნაკადრე წარწერები მიკვლეული არის თაბაშირზე. და შესაძლოა ეს თაბაშირი მალე აღარც იყოს ადგილზე. აქედან გამომდინარე ეს ცნობა დაიკარგოს, ისე რომ ვეღარ მიაკვლევს მკვლევარმა. ტაო-კლარჯეთის ისტორიული ძეგლების შესწავლა პროექტის ტაო-კლარჯეთი ისტორიისა და კულტურის ძეგლების ფარგლებში დაიწყო. აღმოჩენილი წარწერების ასლები მკვლევარებს მათზე მუშაობის საშუალებას მისცემს.